Საუცილებლად სტადიონი დილამშვიდობისა, მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა, რომ აი ესე ხომაგობით შემოიჭერით ჩვენ სტუდიაში. ლაშა, დილამშვიდობისა კიდევ ერთხელ. რა ხდება გავარკვიოთ ჩვენ მოსამრებლებს, ჩვენ ხომაგებს, უმაგრეს ადამიანებს, რომლებიც ამინდის მიუხედავად, შედეგის მიუხედავად, თამაშის დაწყებიდან თამაშის დასრულებამდე არიან ტრიბუნაზე და ხმიანი საოცარ განწყობას ის გამო გვიყვარს ჩვენ მე დინამო არენაზე საოცრ ტრიბუნაზე გაგარე რასაც უყვარს ყოველთვის ემოცია და ფეხბურთელებისთვის განსაკუთრებით რიგში მათთვის არის ყოველთვის კარგი ბექანოზაძე არის ჩვენთან ერთად ხომაგების ერთ-ერთი სულისჩამდგმელი ფათაშორის 12 წელს გადაცდნენ უკვე ეს ადამიანები ძალიან დიდი სტაჟი აქვს და ამ წლების განმავლობაში ბევრი მტივნეული მარცხი, ბევრი ძალიან მაგარი გამარჯვება გამოიარეთ ერთად. მოგესალმებით პირველ რიგში. მადლობა, რომ დღეს ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა თქვენ პირიქით. რაშა მახსენა 12 წელი და ამ 12 წლის განმავლობაში მართლა ძალიან ბევრი რამ გქონდა გადატანილი. არანაირი დაბრკოლება ჩვენთვის არ არსებობს, დღესაც ხა ცოტა არ არის შესაბამისი ამიტომ შეიძლება, მაგრამ როგორც ფეხბურთელები ბრძვიან მოედანზე რა პირობებში მათ უწევთ თამაშებს, ჩვენ ფიქრობთ მათ რა ბრძოლაც აქვს მოედანზე, იგივე ბრძოლა გვაქვს ჩვენ ტრიბუნაზე და ასე რომ ბრძოლიდან არავინ არ გამოდის. 12 წელი ამ პირობებში, 12 წელი ხომაგობათან განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ძალიან ბევრჯერ გვატკინვათ სამწუხაროდ ჩვენმა ნაკრებმა გული, ხო? გასულ წლებს თუ გადავხედავთ, მაგრამ თქვენ მაინც არ ნერდებით. გმირობის ტოლფასია ეს ყველა. ამიტომაც არიან გამორჩეულები ეს ადამიანები, რომ ამინდის მიუხედავად, შედეგის მიუხედავად იციან რომ ბოლომდე უნდა ედგნენ ჩვენს ნაკრებს. ძალიან მაგარია. დღეს რა პროგნოზებია გითხარით ახლა? შემართება როგორია? წლების წინანდელი, ასე ვთქვათ, პრაქტიკიდან თუ გამოვცდით, ჩვენ ახლა ყველაფერს ვზადვართ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ერთი მიზანი დავისახეთ თავის დროზე, რომ საქართველოს ნაკრები უნდა გავიდეს რომელიმე ფორუმზე, ან ევროპის ჩემპიონატზე, ან მსოფლიოს ჩემპიონატზე, სანამ ეს შედეგი არ დაიდება, იქამდე ჩვენ არ ვაპირებთ გაჩერებას. მე უკვე სვამიზნებს, მე აღარ გავჩერდები თქვენ. სვამიზნებს დავისახავთ ასე. დღევანდელ პროგნოზსაც შეეხება, საკმაოდ რთული თამაში იქნება, ჩემი აზრით, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ სტუმრად ასე თუ ისე დიდი ანგარიშით დავამარცხეთ მეტოქე, დღეს ვფიქრობ, რომ ბევრად უფრო რთული იქნება, იმიტომ რომ მაკედონიას აქვს გარკვეული შანსი ჯგუფიდან გასვლის, ამ შანსს მაქსიმალურად შეეცდება რომ გამოიყენოს, თუმცა ჩვენ იმხელა რაღაცა გვაქვს, რომ საკუთარ მოედანზე დავამარცხოთ მაკედონია გულშემატკივრის თანდასწრებით. ეს დამატებითი სტიმულია იმ ფაქტორიდან გამომდინარე, რაც ერთა ლიგის ფინალში ჩვენ ვიცნიეთ, როცა ცარიელი ტრიბუნის კი ცა ყველაზე მტივნეული და მე დათმობილი ვარ თქვენ რო ყოფილით ავით ეს რო ყოფილიყო ჩვენ შემატკივარი სულ სხვანაირად წარიმართებოდა სულ სხვა სიმართლე გითხრა ლაშა მეც ზუსტად იგივეს ვფიქრობ არა მარტო ჩვენ ზოგადად ვფიქრობ ეხანდელი გადმოსახედიდან კიდე უფრო მეტად ალბათ რომ შეიძლებოდა რაღაც რაოდენობის ადამიანების დაშვება მაშინ ტრიბუნაზე და დარწმუნებული ვარ მინიმუმ სხვა თამაში იქნებოდა სხვა შედეგი. ხავანდელი დღე მაინც როგორ ფორმაში ვართ ნაკრები? ძალიან განაგურებს გამომიყურებით, ხო? სად არის დამთხმელი ძალგანო? გამომიყურებით ღირსევა, მე მგონი ისე როგორც არასდროს. ეს საოცარი ნაკრები ყავს, ყველა კარგ ფორმაშია. კი. ახალგაზრდა ვარსკვლავებით დაკომპლექტა ჩვენი გუნდი და მე მგონი წინ ძალიან დიდი მომავალი აქვს ჩვენს ნაკრებს და ჩვენს ხომაგებს კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და მინდა ვთხოვო თითოეულ ჩვენ ტელემაყურებელს რომ მივიდნენ სტადიონზე როცა არის მისაშუალება დაუჭიროთ ხარი და მარტო რეკორდული მაშინებელია ბილეთების გაყიდვის როგორც გუნდში დროში კი სავსე დინამოს სტადიონი ბევრჯერ ყოფილა თუმცა ძალიან სწრაფად გაიყიდა ერთი წლის განმავლობაში ამოიწურა ყველანაირი მასა ვინ ვერ მოახერხებს სტადიონზე მისვლას ტელევიზორიდან ენერგიის გაშვება ძალიან მნიშვნელოვანია ასე რომ მოусხდეთ ტელევიზორებთან ვინც არ მივდივართ და უგულ შემატკივროთ ჩვენი ხმა სახლებიდან გავაგონოთ აი საღამოს დავამატებს საღამოს ვასაძე აუცილებლად სტადიონზე მოსვლა და თამაშზე დასწრება არ არის მხოლოდ ის რომ იჯდე უბრალოდ და ტაში დაუკრა და გოლის დროს აღნიშნა. ჩაიქრე ფეტრის მაისური იმღერეთ საქართველოს იმნის სხვა სიმღერებს თუ არ შემოგვიერთებით და უგულ შემატკივრეთ ბოლოს უთანხმოება საქართველოს აქვს. გამნილი აქედან დავიდა და შემდეგ უკვე სტადიონი. საქართველოს